მოგესალმებით, მე ვარ თემა და ეს არის Play Now, ბოლო ამბები სათამაშო ინდუსტრიიდან. დავიწყეთ. Alter-egos virtualuri samqaros arze play now strategia crisis is platformaze assassini seuli mekobreta tsotnakho malze trajektoria gasasguli arbaletis is arze porotebis savanebis si zombirebul khalaks foulob silent hills shi ceremonialu khanjas bioshocki teleportis biobelu sapas ukhilov skapan svarche uzvele sabjarabgas plasteris khibi rogots fotosintezi potolshi gazomileba linzis rogots nakvalevi tolshi pabula matsia poltergeistia shpotshi akvatoria artilleria samurai soshi time pitsi da clone play now sinertsia controlleri rogots giroskopi sinertsia grafikuli algoritmi rogots radiatsia da kanshuli gameplay resolutsia Ubisoft-მა ოფიციალურად დაამტკიცა რომ ამ შემოდგომას ჩვენ ვერ ვნახავთ ასასინის ახალ ნაწილს, რადგან კომპანიამ უნდა მოაწყოს ფრენჩაიზის ინვენტარიზაცია. როგორც განაცხადა ივა გილმომ, ჩვენ გავიგეთ და მივიღეთ ყველა ის შენიშვნა, რაც ეხებოდა ბოლო ნაწილებს და ჩვენ შევძლებთ მის გამოსწორებას. არის კიდევ მეორე ვერსია, რადგან დეკემბერში გამოდის Assassin's Creed-ის ფილმი, რატომ უნდა გააკეთონ მეორე თამაში? მოდი დავალოდოთ დეკემბერს და გავიგებთ, განმეორებს თუ არა Ubisoft-ი Prince of Persia-ის ჩავატნას. Ghost Games-მა ოფიციალურად დაანონსა ახალი Need for Speed-ი PC-სთვის. ასევე დაამატეს, რომ კომპიუტერული ვერსია იქნება საუკეთესო, რადგან გაუმჯობესებული გრაფიკა, 4K გაფართოება და არაფიქსირებული კადრების ცვლა. ფანების თხოვნით თამაში დაემატება მექანიკური სიჩქარეები. მზად ხართ, გაიხსენოთ ბავშვობა, მაშინ მონიშნეთ თქვენ კალენდარზე 15 მარტი და თუ თქვენ გამოწერილი გახთ Origin Access-ი, მაშინ 10 მარტს შევხვდებით Ventura Base. Remedy Entertainment-მა დაადასტურა, რომ Quantum Break-ის ახალს ასევე PC-ის მომხმარებლები. ოფიციალურად განაცხადა, თამაში გამოვა ერთდროულად კონსოლებზე და კომპიუტერებზე. Quantum Break-ის მიიღებს ყველა, ვინც 4 აპრილამდე წინასწარ შეუკვეთავს Xbox-ის ვერსიას, კომპიუტერულ ვერსიას მიიღებს უფასო. ასევე გამოქვეყნა სისტემური მოთხოვნილებები. გახსენებთ, რომ Quantum Break-ი არის თამაში, სადღაც თამაში და სერიალი ერთდროულია. და თავარი თქვენი ძალა არის ზუსტად დრო. არ დაკარგოთ დრო. Bandai Namco Entertainment და From Software-მა გამოაქვეყნა სამწუთიანი კინემატოგრაფიული Dark Souls 3-ის დაწყება. ამ ტრეილერში ჩვენ გავიგეთ ლიტრიკის სამყაროზე და საით წაგუყვან სიუჟეტი. და ასევე ვინ შეხვდება გზაზე. ესენი იქნებიან Litrix Saints of the Deep, Pharaoh's Undead Legion, Ichrom the Giant, რომელიც ჩვენ ნახეთ წინა ტრეილერში. გახსენებთ, თამაში გამოვა 12 აპრილს ყველა ძირითად პლატფორმაზე. მზადხართ, ნერვები მოიშალოთ და ითამაშოთ. მაშინ ველოდები 12 აპრილს. Rockstars არ შეეძლო რომ დაეგნორებინა ვალენტინობის დღე და ამიტომაც GTA 5 online-ის გამოუშვეს ახალი დამატება სახელად მარტო სიკვდილი დაგვაშორებს. კომპანია თვლის, რომ მოთამაშეებს უნდა ეცვათ როგორც ნაღჯებთმენებს. ამიტომაც თამაში დაემატება 20-იანი წლების ტანსაცმელი ავტომობილი და იარაღები. Studio Frogwares-ი, რომელიც არის ცნობილი Sherlock Holmes-ის თამაშებით, გაზაფხულზე ისინი გამოუშვებენ ახალ ნაწილს სახელად Sherlock Holmes-ი Devil's Daughter. ჩვენ მოგვიწევს ვდიოთ ბოროტ მოქმედებს ლონდონის ყველაზე ბნელ კუთხეებში და ვიქექიალოთ ინტრიგებში და შურიძიებებში. თამაში გამოვა 27 მაისს. Tendal Games-ი ამზადებს გამოუშვას თავისი ახალი მინისერიალი Mission-ზე, რომელიც იქნება ძირითად თამაშის spin-off-ი The Walking Dead Mission. პირველ ეპიზოდს ერთმევა Into the Deep. თამაშის სიუჟეტი მოგვითხოვს, როგორ შეუერთდა Mission-ი Leeds და მის გუნდს, Games-ის სახელად კომპანიონი. ისინი მოგზაურობენ და ეძებენ გადარჩენილებს. მერე მიიღებენ SOS-ის სიგნალს. პირველი ნაწილი გამოვა 27 თებერვალს. მეორე ეპიზოდს ერთმევა Give No Shelter, რომელიც გამოვა მარტში. მესამე ეპიზოდს ერთმევა What We Deserve, რომელიც ჩვენ ვიხილავთ აპრილში. როდესღაც ანიმუშა იყო ყველაზე მომგებიანი ფრენჩაიზი. ის იყო პირველი თამაში PlayStation 2-ზე და გაიყიდა 1 მილიონზე მეტი ეგზემპლარი. მესამე ნაწილში დაემატა ფრანგი მსახიობის ჟან რენო, მაგრამ დროთა განმავლობაში კაპკომმა დაივიწყა ეს სერია და გადაერთვა სხვა პროექტებზე. მაგრამ შანსი არის, რომ თამაში აღსდგეს როგორც ფენიქსი,
Capcom-მა დაადასტურა, რომ ZATA შეუდგეს მუშაობას მომავალში. 2015 წლის ბოლოს კომპანიამ დაარეგისტრირა მარკა Animus-ა და არ გააგრძელა. ყველა ფიქრობს, რომ ეს არ იქნება ტრიუმფალური დაბრუნება, არამედ შესაძლებელია გამოუშვან HD ვერსია. მოგესალმებით, ჩვენ ვიყოფებით ახლა საქართველოს უნივერსიტეტში, სადაც ტარდება Game Dev. თქვენ ახლა შეგიძლიათ ნახოთ რამდენი ხალხია, როგორი აჟიოტაჟია და რა კარგ ხასიათზე არის ყველა. დაიწყო Game Dev, საადვარდ 100% პირველი ქართული Game Dev, პირველი ქართული brainstorming-ი, იმედია წარმატებით ჩაივლის. ველოდებით ბატონ თეიმურას დროს პიცს გააკეთებს. მოკლედ სულ ეგარი, მეტი ვეღარ გავ ღელავ და პიცა გვიდა. წინა გადაცემაში მე ვილაპარაკე Game Lab-ზე, გამოთქვი ჩემი აზრი და ზოგიერთებს ეს მიაჩნდათ როგორც შეურაცხყოფა და ძალიან ახლოს მიიღეს კულტან. მე ამისთვის ბოდიშს ვიხდი თუ ჩემი სიტყვები როგორც შეურაცხყოფა ისე გამოითქვა. არადა ესე არ იყო. ასე რომ მინდა კიდევ ერთხელ მოვიხადო ბოდიში და იმედია ჩვენი კონფლიქტი ამით დამთავრდება.